ძალიან კარგად ვიცი რა მინდა. ძიება თითქოს დავასრულე. მე ვიცნობ შენი 6 წლის წინანდელ ვერსიას. კლაბერი, გართობა, ხმაურიანი, ესეთი აჯანყებული. 16 წლის ასაკში შემოიჭრა ჩემში სულიერება და ეგ იყო ტრილერი, დრამა, კომედიაც, ინტელექტუალურად განვიხილავდით, რატო არის მაგარი, როცა ღმერთის არ გწამს. ვეუბნებოდი, რომ არსებობს ღმერთი, არასწორები ვიყავით. ნატა ბულეიშვილი, პირადი განვითარების მენტორი და საავტორო კურსის შემქმნელი. ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდა მენტორი საქართველოში. 5 წელია ადამიანებს ეხმარება სიცხადის, სიმამაცისა და შინაგანი თავისუფლების პოვნაში. ბიბლიოთერაპევტი, რომელიც აზიარებს მნიშვნელოვან წიგნებს, როგორც ცხოვრებისეულ გზამკვლევს. დღეს ნატამ თავისი მენტორობით, საჯარო გამოსვლებით და კონტენტით ცხოვრება შეუცვალა ასობით ქართველ ახალგაზრდას. იმედად სამყაროს. ვაუ! წვლილის შეტანა. დიდი წვლილი შეიტანა ჩემს განვითარებაში. 2 წელი იცოცხლა, აღმოჩნდა, რომ აქ ესეთი კიბო, რომელიც არის განუკურნებელი. ესეთ ეტაპზე ვარ, სადაც ყველაზე მეტად მინდა წვლილის შეტანა. ადამიანს არ შეუძლია თავის ბუნების მიღება. მეც ეგეთი ვიყავი რაღაც ხრივ რა. ამხელა ცვლილებების შეტანა შემიძლია სხვა ადამიანებში. გულმა იცის რა უნდა და გონება აკეთებს.